უცებ გავიწევი თუ რა. ა, წამოვიდა. გაერჭო. ლიბიოტკა. სად არის შტურმანი გაშალეთ ლიბიოტკა? შენ სადაც თავიდან რას კაჩკები დაიწყე იგაიჭედა. მაგრამ ის გიტარებით დაიდო უეჭველი ახლა ეგა. მე ხიდი უბრალოდ აღლამა. არა, შენ ხიდი შუაში გაქვს ერთი ცალი. ნუ ახახუნებ. კია, კია. კიდე ხელი კიდე. აიმო. სნიერამ ლებიოტკა ჩააბადა, ეხა ამოვა. იღეთო. ჩვენ არ დინდებით. არა, იმას ვაფშე არ დაუბუქსავებია. არა, აკა. აი, მიდი აბა. წინ რაღაც გუბეაო იძახიან და. ა, აგერ არის, ხო? მარცხენა მხარეს ჩადი. ანუ ჩადი მთლიანად და ესე დაწყებია. აქ მარცხენა მხარეს ჩადი, კალიაში ჩადი. აბა ზოხოშოპ ვერსს რა ქვია შენსაც? ზოხოშოპ 2. ზოხოშოპ აპგრეიდედ. აი ძველია, დედაო. იმათი სტრაფია მეორე. ის 12-ზე სტრაფია, ხო? 12-ზე. იმიო შეიძლება შეადგენს იმას. აა, ну ясно. Пири даче будет более длинная, да? ამას ახლა მოუწევს მთელი ამგზის ეგრესიარული. აი თუ არ მოვაგდეთ. აკეთ თუ არ მოვაგდეთ ვაფშე. ა, მოკვდება ეს ლებიოტკა ისევ და. სუძუკის არის თუ რა არის? ახლა ცოტა აკეთებდი, მანდ უკვე ახლოს ახალ. კლიჩო ვილიჩდი. მოდი, მოდი, აი აქ, დავაი, кайია, დავაი. ო! დავაი, დავაი, გააგზელე. ორაინ. პაკერის კერესეროს. ო, აბა რა იქნება. ო, ახლა მეორეში აი აქ იყავი. ო, რაჯანზე ხარ, პაჯიროს ატრე. აქ ნახე ხალხო ეს ტრამელია შედარო და არა. აქ გიტარება რა შეაგროვეს ეს. აქ ნახე ხალხი გაზი არ გინდა გაზი. აქ ნახე რა შედება რა ფლის გიტარები ნახე. ქორას გიკეთეთ. ის გამოიკატა. გიკეთეთ გა. აი ხო ნახე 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 რა მხელა მიწაშრით. აი. независимая подвеска რა სულია შეხედა. აჩავი. აკეთე გაგბალონი ვიდა. ნუ გადაო, ხულა გაფრიერა. просто мне ещё и приехала. вот так, я не заучила. давай сейчас помогите. бурлаки на Волге. ара гахо. не вер гавай да. попробуй хоть. მიდი, მიდი, შენ წადი და ნახე, აქედანაც ვერ დაიძურებ. აა, იძურებ. არა, იქ ვერ გაკაჩეთ და გაიქეცით რო წამოვა. მიდი, მიდი, დავაი გაზი, გაზი. ამოვა ეხა უცხოთა სამივე დავარდებით.
Ოთხი. ანე მეტავი თვითონ კნას. Давай, давай, давай. Ertits. Ай меорет. Ара, ცოტა გადა. Тамар, ეხა იქნება შენ ფალაში. აქეთ ეს ფალაშია. Всё, всё, ეხა მეგონი უნდა წამოვიდეს. Ара, რა უნდა წამოვიდეს. Илюша, სანამ აქედან არ ამოვიდა, ვერ იმასწავლა. აბა მიდი სადე გაზი. დავაი მიდი მიდი გაზი მიე. მიდი გაზი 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 გაზი. მიდი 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 მიდი. თან წესეთრიებია და. არა ამან უნდა გამოიაროს. კი გამო. გაზი! პერებოი აიკიდა. აი პაჯერო, აი. რაღაცებს უყურებ ამ დროს მაო, აი ასე უნდა, ასე უფრო. აო, ვერ გავაკვირდი ჯერ. შენი მართლა. ეო, ამოვიდა. აი, ჭირდება ბიჭო. აი, ეგრე, აია. Ничего тут. Ве, гаче, гаче. Вицро хар, майнс вардеби. Икитац вардеби, аха да акетац. Агол, кай. Илюш, ици როგორც უნდა кна. გაიქეთი ჭაობი მაგ. ფუ! მოდი, მოდი, რაზგონით. აზრი აღარ აქვს, რაზგონით. ზუსტად გავიარე, ხომ ეს? რული ცოტა მარჯვი და რაზგონით წამოდი. აი ეგრე, ეხა რაზგონი რული არ დაატრიალო, რაზგონით. რაზგონით თქო, გაზი მიე და არაუშვა. პირდაპირ გამოიარე, არაფერი არ არის. ელა! ვა, ბლად. გამწუწა, კამერას თუ არ შეას. ჩაბი. ჩაბი, ჩაბი.
Jo, გამოდი, წამოდი. აა, ახაც გაიჭედა თემასთან. იქით ამხარე დაუჭინე ცოტა ის რო კარგად დაიწდა, კარგად დაეხება.